მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკანდი. მოგესალმებით მეგობრებო. უნდა გამოვეხმაურო ნაპოლის ტრიუმფს გლაზგოში, აიბროქსზე 3-0 მოიგეს. ასეთი რამ მოხდა, ხვიჩამ გამოიმუშავა 11 მეტრიანი, ხო და ვინაცალა რაღაც გაკეთება. გაეკანა ეს პოლიტანო, დაარტყა, გაიტანა. კაი, ხვიჩა. არი ნერვიულო შენ? არა უშავს. ეტყობა ბურთი მაგისი იყო. და ჩვენთან ბავშვები ეზოში ფეხბურთს თამაშობდით ხოლმე, ხო, ფალიაშვილზე. იქ ხა ვისიც იყო ბურთი 11 მეტრიან სუის უტყავდა. 11 მეტრიანიც არ იყო, 3 მეტრიანი იყო ჩვენ დროს ეზოში. მოკლედ პენალტის უტყავდა. ეტყობა მაგის ნაკიდი იყო ბურთი. შენ არ იდარდო ხვიჩა? მერე რა, პენალტი თუ არ დაგარტყევინეს. იმის დედაც ვატირე. შენ თავარია თამაშიდან გაიტანე, კაცო, ბევრი გოლები ხა მართლა კრიშტიანო რონალდო ხო არა ხარ, რომ პენალტებით გახდე ბომბარდირი. ხუმრობა ციკლიდან ნეაპოლიდან მოუარა ოთარტატიშვილმა და უკბინა კრიშტიანო რონალდოს. გადავიდეთ ახლა ლიგის სხვა მატჩებზე. იუვენტუსი მეორე დამარცხდა, ორი მატჩიდან 0 ქულა. რა ვიცი, რითი დავამშვიდო იუვენტუსის ფანები. გახდება ხვიჩა კვარაცხელია 37 წლის, გადმოვა თქვენთან და გეშველებათ რაღაცა. რა ვიცი, ჩემო ბარსელონამაც ითამაშა, რა თქმა უნდა, ბაიერნთან წააგო. ბიჭო, რა ვერ გამიგია იცი? ისეთი მოტივირებულები არიან, ხავი მისე დაალაგა თამაში. ე ბიჭო, კადის მოუგეს და ეს ბაიერნი რა გახდა? ბარსა რადგან ვახსენე, გავრცელდა ინფორმაცია, რომ ახალი ფორმა ექნებათო რა, ანუ away გასვლის ფორმაო, თეთრი ფერის მაისურებიო. კარგია ბიჭო, კარგია, ჩაიცვით თეთრი ფერის მაისურები. რეალი ეგონებით და მსაჯები პენლებს მოგცემენ. იგივე ხაზია რა. ხო, და სასიამოვნო ინფორმაცია, კაცო, კვირის სეივი მამარდამ შემოგვთავაზა. თან საათ ლა ლიგაში. ნახოთ ვიდეო. Volcán Ferrero, reactivo y felino el georgiano. Giorgi Mamardas Mili, porque es que la primera... გილოცავ გიო რა, ჯიგარი ხარ, უმაგრესი კაცი ხარ რა, უმაგრესი სპორტმენი ხარ, წინ გაქვს ძალიან დიდი კარიერა. მე უბრალოდ მინდა ვალენსიას ხელმძღვანელობას მიუმართო. ამბიცს რა შეიძლება გაუზარდეთ? გაუზარდეთ ხელფასი, თორე ერთხელ ისე გადახდება, ჰოპ, გადახდება და ბარსაში აღმოჩნდება. დიახ, თქვენ კი ჩემო ერთგულო ტელემაყურებელო, გამოიწერეთ ლიდერ სპორტის YouTube არხი, იქ ბარსაც არის, რეალიც არის, ვალენსიაც არის, ვანის სულორიც არის. კორძაძე ხომ უნდა გავახარო, გელა. მოგეხსენებათ ჩვენ გადაცემა სპორტშოუმ პირველად დავარქვით ხვიჩას კვარადონა. შემდეგ ჩვენს Facebook გვერდზე დავდეთ ესეთი რამ, რომ აბა სხვა ფეხბურთელებს რას დაარქმევდით თქო და ჩვენი ერთგული მაყურებელი გამოგვეხმაურა და რამდენიმე ახლა წაგიკითხავთ. მოკლედ, მიშო შავერდაშვილი გწერს: სად ვდიო მანეს, დავარქმევდი მანესო. ანუ სად ვდიო მანესო. კარგია, მომეწონა ეს ძალიან. შემდეგ ლუკა გორგილაძე გწერს: ედისონ კავანის მარიო ჩიმაროს დავარქმევდი. ესეც კარგია. რამაზ ფუტკარაძე: კრიშტიანუ ევროპა ლიგუ. ციკლიდან ერთგული მაყურებლის საშუალებით მოუარა და უკბინა ოთარ დადიშვილმა კრიშტიანუ რონალდოს. კარგი, ნიკა ნიკა,
ნეიმარიაჟი. ნეიმარზე საუბარი მიხვდით, ხო? გიორგი ლომიძე, მარსელო სპალნაიეტა. ანუ ზალაიეტა ხო არის? ანუ ზალა, კუხნა და სპალნა ხო არის? და მარსელო სპალნაიეტა. კარგი. გოდეზოიძე, ალფონსო დევის, დავარქმევდი ალფონსო ცხენისი. უი, უი, უი. ნიკა მერაბიშვილი, უგოლო კანტე. უგოლო კანტე, მაგარია ნიკას კომენდა ისას დარქმეული სახელი. შემდეგ ე წერტილი შავაძე. ედენ თავზარი. ხო, შავაძე სახელი სამწუხაროდ არ წერია, მხოლოდ პირველი ასო სახელის. ზურა ხირტლაძე. ქართველის რა მოგახსენოთ ბატონო ოთარ, მაგრამ კარგა ხანია ბენზემას ვეძახი ტინტო ბრას. უყვარს მაგ კაც ეროტიკების გადაღება. და დღეისთვის ბოლო კომენტარი ირაკლი სილაგაძე წერს: კვარას არ ვიცი, მაგრამ არნოლდმა უკვე დაირქვა კვარნოლდი. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სპონსორია კომპანია ლიდერბეთი. დიდი მადლობა ლიდერბეთს. ახლა კი გადაცემა გადაცემაში. ბრუნდება ჩვენთან მინი გადაცემა აჯობე ოთარს, რომელსაც წაუძღვება ჩემი სპეციალური კორესპონდენტი ოთარ ტატიშვილი. მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ოთარ ტატიშვილის სპეციალური კორესპონდენტი ოთარ ტატიშვილი. აჯობე ოთარს დაბრუნდა. დაბრუნდა განახლებული, სუფთა ქართულით რომ ვთქვათ, დანავაროტკებული ფორმატით. წესები ძალიან მარტივია, ჩემს მიერ შერჩეულ თამაშებზე დაწერეთ თქვენი კომენტარი ლიდერ სპორტის Facebook გვერდზე. ოღონდ მხოლოდ შედეგი, მოგება ფრე წაგება, მაჯობეთ და მოიგეთ ლიდერ კარდი და ფულადი პრიზები. მაშასე, პირველი თამაში. იტალიის სერია A გუნდი, რომელსაც ვქომაგობდი 2022 წლამდე, ხვდება გუნდს, რომელსაც ვქომაგობ 2022 წლიდან. ანუ მილანი ხვდება ნაპოლის. მე კი მაქვს ახლა აქ ჩემი მოსაზრება ხვიჩას შეცვლიან დაახლოებით 75 წუთზე, მაგრამ რადგან მხოლოდ შედეგის აღების უფლება მაქვს, მე დავწერ ფრეს. არა. მე მჯერა დავქომაგობ ნაპოლის მოგებას, მაგრამ 75 წუთზე ახლა სპალეტი რო ხვიჩას შეცვლის, მე ატვიჩაი, არა ვარ ძმაო, იქ რა მოხდება და მოდი ფრე იყოს. შემდეგი თამაში. რაგბის კავშირი, National Provincial Championship. ოტაგო ხვდება ვაიკატოს. ჩემი აზრით ამ თამაშს ოთარ რა იყო გაჩა? ცოტა კრიმს გავასწორებ კიდე. ვაიმე ადამიანო, სამაკ ჩაწერა მაგთ ხო, ხო გთხოვე ხო? კაი, ხარ ახან მოხვედი, მიდი. კატო. ისე რა კარგია რომ მოხვედი. შენ იმ National Provincial Championship-ში ხო ერკვევი? კი, რა იყო? ოტაგო მოიგებს თუ ვაიკატო? ვაიკატო. ახლა კარგი, მაშინ ავიღებ ახლა მე ვაიკატოს მოგებას, ხო? ესე იგი მოიგებს ვაიკატო და ვაიკატო, ვაიკატომ ვერ მოიგოს. შენ არ იცი სამსახური ეძებე მაშინ. ვაიკატო მოიგებს. შემდეგი თამაში. მადრიდული დერბი. ატლეტიკო რეალის წინააღმდეგ. დემოკრატია არის ბერძნული სიტყვა და ხალხის მართლობას ნიშნავს. ამიტომ მე გადავწყვიტე პლებისციტი ჩამეტარებინა, გამეგო ხალხის აზრი, ანუ ხალხი რას ფიქრობს ამ თამაშთან დაკავშირებით. მოდი ახლა ერთად მოусმინოთ ხალხის აზრი. ატლეტიკო ეთამაშება რეალს. თქვენი აზრით ვინ მოიგებს და რატომ? ჩემი აზრით რეალი, იმიტომ რომ ატლეტიკოზე მეტად მეცნობა. ჩემი აზრით რეალი უფრო მოიგებს. ჩემს რეალი მოიგებს. ანუ დიდი ალბათობით. ანუ ბავშვობიდან ახლა რეალს უფრო მე იმას ვანიჭებდი ახლა ბავშვობიდან. ჯერ ბარსა იყო, მაგრამ ბარსის მე ჩაბანს და ახლა უფრო რეალის ფანი გავხდი ვიდრე ბარსის და ამიტომ გონია რომ რეალი უფრო მოიგებს. რეალს ბალეშიკობ ახლა. ჩემი აზრით რეალი მოიგებს. რეალი ალბათ. ატლეტიკო. რეალმა უნდა წააგოს. რატომ?
იმიტომ გამიხარდება. ატლეტიკო ფრე თუ რეალი? რეალი. ატლეტიკო. ატლეტიკო? ფენი ზრით? დებინო შეიძლება. რეალი მოიგებს, რა თქმა უნდა. არა, რეალი მოიგებს. რატომ? იმიტომ რეალია და იმიტომ. რეალი ამბობს. რეალი იყოს, არ ვიცით რატო. ძლიერი გუნდია და ვაჭრობ. მე მგონია მე. ფუტბოლ კლუბი ზესტაფონი მოიგებს ვა. აო ის ისო ფეხბურთი ისეთი ვარ. ატლეტიკო მოიგებს. რეალ მადრიდი დაფერეს. სავარაუდოდ რეალი. თან სავარაუდოდ თქვენ როგორც ვიცით ფანი ხართ რეალის, ხო? ხო, მაშინ რეალი. ახა ძალიანაც არ მომწონს ახლა ეს აზრი, მაგრამ დემოკრატია, ბერძნული სიტყვაა და ხალხის მართლობას ნიშნავს და ხალხის აზრი მნიშვნელოვანია და ამიტომ მოიგებს ის მეორე. ატლეტიკო წააგებს რა. შემდეგი პროგნოზი ევრობასკეტი. ვინ მოიგებს ევრობასკეტს? ნუ მე ვთქვი რომ საქართველოს ჯგუფიდან გავავთქო და ვერ გავიდა. მე ვთქვი რომ საბერძნეთი მოიგებს თქო და გერმანიამ გამოაგდო. მე ვთქვი რომ დონჩიჩი დაგლიჯავს თქო და პოლონეთმა გამოაგდო. ასე რომ ჩემი თავის იმედი არ მაქვს და ახლა დაურეკავ ილო ბეროშვილს. მოგესალმები ილო, როგორ ახარ? კარგად? ოთარი ტატიშვილი გაწუხებს. ოთარ. როგორ ახარ? ილო, მოკლედ შენთან შეკითხვა მაქვს, მაგრამ სანამ მკითხავ, მინდა მოგილოცო შენი შოუს დაწყება, ამ ფორმატში დაბრუნება. ძალიან გამეხარდა და იცი რომ ძალიან გულშემატკივრობ. ძალიან დიდი მადლობა და ერთი ფაქტი უნდა შეგახსენო უცებ. შენი შოუ იყო პირველი, სადაც მე ზოგადად ნაიტ შოუს სტუმრად ვიყავ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. შენ სპორტ შოუშიც იყავი და ძალიან ბევრი ნახვა ქონდა შენ სტუმრობას, მაგრამ უნდა დამეხმარო ახლა ილო. აბა მიდი, მიდი. ესე იგი, შენ როგორც ესეთი ფეხბურთის მწოდნე, ყოფილი ფეხბურთელი, ევრობასკეტს ვინ მოიგებს, როგორ გონია? როგორც ფეხბურთელს მაგითხები, როგორც ფეხბურთის მწოდნე? ხო. ევრობასკეტ? ხო. ვიდო. მე საფრანგეთი გონია. საფრანგეთი გონია. და აი შენი აზრით ახლა მითხარი ბარემ და დაგანებებ თავს. აი ფრანგი კომენტატორი მაგალითად როგორ აღნიშნავს საფრანგეთის ჩემპიონობას? აი ფასებს ხედავ მაგას. მაიცა თქვა ეხლა წარმოვიდგინე რომ ჩააგდო ბოლო გადაწყვეტილი ორი კლუბი გოვერნმა და უცებ ფრანგი კომენტატორი წახი. Olé oui, très bien, sur le centre sur le pur. Oh le France le champion. Bob France champion. შეიძლება უცებ აფექსი და ახლა fucking land voilà on le pompe sur le mercure fantastique sur le temps sur le mercure de Rudy Gobert entrepien très bien Schengenatswale ilo ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დამეხმარე და მოკლედ გიყურებ და გულშემატკივრობ ჩებოძმაო. აბა დროებით, დროებით. ევრობასკეტს მოიგებს საფრანგეთი, იმიტომ რომ ჟორნალოჩიჩუ თქვა ამენახუმ ასეგონია იღოს, საფრანგეთი მოიგებს. და დღეისათვის ბოლო თამაში ლიონის ოლიმპიკი პარი სენ-ჟერმენი. ხშირად ვახსენებ ხოლმე გელაია კორძაძეს და სხვათაშორის ამ ბოლო დროს გელაია კორძაძე გახდა ძალიან ისეთი ცნობილი ექსპერტი, კონფლიქტოლოგი, დიეტოლოგი და უფოლოგი და ახლა ჩართვაზე გვყავს ბატონი გელა და მე მინდა რომ მას დავეკითხო აზრი ამ მატჩთან დაკავშირებით. ბატონო გელა, მოგესალმებით. რა სიზავს პარი სენ-ჟერმენი მოიგებს? ოჰო, აი პროგნოზები ზოს გახსენდება თქვენ უბრალო ხალხით, ორე ის ფეხებზე არ კიდიათ, ბიჭო. აა კარგი, ხო, კარგი, ეხა პირდაპირ ეთერში ვართ, კაცო, რა მოგივიდა? გეკითხები, რა სიზავს პარი სენ-ჟერმენი მოიგებს? პროგნოზი როგორია შენ? ხო, ესე იგი, მანდ როგორ არის ეხლა, იცი? პარი სენ-ჟერმენის სპონსორი, როგორც ვიცი, არის ყატარის ავიახაზები. ლიონის სპონსორი არის ემირატების ავიახაზები და ეხა მე როგორც ისტორიკოსმა კარგად ვიცი მაგათი ისტორია და მაგათ მის დღემში არ უომიათ ერთმანეთში და ხა რაღა ფეხბურთის გულისთვის დაწყვეტავენ ერთმანეთს, ფრეა ერთ თამაში რა. გელა, გავიგე ხა ეს ისტორია და ეს ექსკურსი ისტორიული და მიმოხილვა, მაგრამ კაცო, ამ იმას, რა ქვია, პარი სენ-ჟერმენს მესი როყავს? ვითომ რა, ვერ ამოტენის ლიონს? რომელი მესი ამოტენის, ბიჭო, ლიონს?
მესი, რომელი მესი, რამდენი გოლი აქვს იცი მესის გატანილი 2021 წლის მაისის შემდეგ, რუსტაფის აი ჩაწერილი. რამდენი? რამდენი? 38 აქვს, მაო. 38 და მანამდე რამდენი აქვს იცი გატანილი? არა. 725. და რატო ვერ გაიტანა თუ იცი? მასაკში შევიდა ალბათ, რა ვიცი. მაგას გაჯერებენ. მაგას გაჯერებენ მასონები, შედი. იმიტომ ვერ გაიტანა, რომ აიცრა. 10 წლის შემდეგ ვერცერთია 38 გოლზე მეტი ვერ გაიტანა. აი შენ ჩემი სიტყვა დაიმახსოვრე ოთარ. ეგ საერთოდ 10 წლის მერე ერთ გოლსაც ვერ გაიტანს. აი ნახავ აგერ. 10 წლის მერე ბიჭოს მესი აღარ იქნება აქტიურ ფეხბურთში დაანებებს თავს. სად გაიქნება მესი? ვინ გაუშვეს ბიჭო მაგას ფეხბურთიდან? ვინ გაუშვეს? ეტყვიან, ეთამაში აქ, ეთამაშებს აქ. ეტყვიან, ეთამაშე იქ, ეთამაშებს იქ. აი, აი. აბა ხო. ანუ რა ვქნა, ფრედა უწერო კაცო მითხარი? კი, კი, დარი ფრია ეგ თამაში, დამიჯერე, დამიჯერე ოთარ. კარგი, ხა. კარგი, დაუჯეროთ ცნობილ დიეტოლოგს, უფოლოგს, გელა კორძაძეს და ტარიფრე ყოფილა, ზემოთ გადაწყვეტილა ყველაფერი და ა, ავიღებ მეც ფრეს. მოგლედ ეს იყო ჩემი დღევანდელი პროგნოზი. მეთამაშეთ და მოიგეთ ლიდერ ქარდი ფულად პრისთან ერთად. ძალიან მაგარი სტუმარი გვყავს დღეს ტრადიციულად ჩვენი გადაცემის სტუმარია საქართველოს ეროვნული ნაკრების კალათბურთელი რატი ანდრონიკაშვილი. მოგესალმებით. გავწერეთ. მოგეთ როგორი ვარიანტია იცი? აი შემედო მე თქვა ამომავალი ვარსკვლავი თქო, მაგრამ ამოხვედი უკვე. ხო და რა ამომავალი? მეტი რა უნდა გექნა? შეიძლება ითქვას. მთელი ესპანეთი ათრიე და აჰა. ხო, არ მეთანხმებით? მოუგე ესპანეთს პრაქტიკულად გადაატენე ბურთი თავზე და რაღა ამომავალი. ანდრონიკაშვილები თავადები ხართ და ძალიან მიხარია რომ თავადიც მოვიდა ჩემ გადაცემაში და ხო, აგატული კაკი იბრალებს თავადი ვარო, მაგრამ მოგესალმებით თავადო ანდრონიკაშვილო, დიდი მადლობა რომ მეწვია. რატე ახლა შე რა მითხარი, იცი? აი ყველაზე მეტად მაინტერესებს თურქეთს როგორ მოუგეთ? იმიტომ რომ ეს დანარჩენი როგორ წავაგეთ, ვიცი. აი თურქეთს როგორ მოუგეთ? ის თამაში ვითამაშეთ, რაც უნდა რაც უნდა გვეთამაშა, ყველა სხვა მოწინააღმდეგესთან. ესე მარტივად რო თქვა, ეგ იქნება რა, შეცდომები ნაკლებად დაუშვი. რთულად რო თქვა? რთულად რო თქვა, აქედან ვერ გავა კიდე რამდენიმე საათი. მომისმინე. იქ ის შუხური რო აიწია რა იმ კორკმასთან. რა მოხდა მითხარი ერთი რა? ანუ რა უთხრა დუდა მამისთანა რომ გაგიჟდა ის ჩემისა? მე როგორც ვიცი, დუდამ ხო იყო ჯარი მაგ. ხო? და ანუ ერთად რომ მიდიოდნენ, იქ თქვა რომ ანუ ინგლისურად თქვა როგორ უნდა გადავთარგმნო ესე ზუსტად, არ ვიცი, მაგრამ ანუ საჩს არ დაეთანხმა. თან ანუ ვიდეო რომ ნახე ხა, ერთი არის დუდარას ეძახის და მეორე არის ჩანს და ზუსტად მაგ სიტყვებს იძახის, რომ ანუ საჯმა ცუდად დასტუინავ, ესე ვთქვა. ო, არასწორად დასტუინავ. იქიდან ჩანს, რომ იმან უკვე მიაძახა. იმან დაიწყო. რამ გამოდიო, რა ქეთ ეძახდა? გამოდიო, გამოდიო. თბილისში ჩამოსულ გამოდიო, გამოდიო, მე გავიდნენ რა. ო, რა არის ეხა მაგ დროს დამირეკეთ ხოლმე რა. გავიგდებდი მაგას, ბიჭო, მაგას. სიმაღლე ხო არ ატყუებს, ვინ გონია თავი? რა მაგრავცემდი დედას ვიცავა რა. ხო და ისე რა არიცი ბო, საერთოდ აი მართლა ან იმ მწვრთნელს რა უნდა, რა ჩამოვიდა ჩვენ გვლანძღავდა ეს ატამანი. კი გავიგეთ რომ კარგი მწვრთნელია. კი ბატონო, ჩემი პატივის ცემ აფიქსირებ, მაგრამ რა ჩამოვიდა, ხან დარბაზი არ მოწონს, ხან საუზმე არ მოწონს, ხან უნიტაზი არ მოწონს მაგ ჩემისას, ხან ტრენაჟორი არ მოწონს, ხან ის, ხან საცობი, ხან მე რო სტამბულში საცობში ვარ, გაჭედილი ეგეთი უნდა, მაგის დედავატირე და რა საცობი, რატო გაუკვირდა? ცნობილი არის რომ ესეთი პრეტენზიული. ო, ბერლინშიც პრეტენზიებით სურაღაცა აწუხებს და რა ვიცი აბა. ეხა შე რა მითხარი იცი? სამქულიანებს რატო ვერ ყრიდით? ისევ მოკლედ გითხრათ თუ გძლავთ? რა ვიცი, როგორც გინდა მითხარი, დამაწყლარე რომ? რავი, ნუ აბა. მომავალში რაღაცას ჩავყრით. მომავალში ჩავყრით რაღაცას. რავი, აბა, როგორ თქვა ესე? ხა მე არ მინახავს ციფრები. მაგრამ იმდენად ყველა მასშტაბურად ვიძახეთ რომ სამქულიანს ვერ ვუსვით, ანუ ვერ ვესწრით, არ შევეწინააღმდეგები მაყურებელს და
ყველას რა ვიცი, აბა ანუ არის მაგალითად ახლა ლიტვა ყველა მიცის რომ ძალიან მაგრად ისვრის და არის ქვეყნები რომლებიც ბულგარეთი მარტო ჩვენთან ისვრის. ბულგარეთი მარტო ჩვენთან ისვრის და არის ქვეყნები რომლებიც ისვრიან, არის ქვეყნები რომლებიც უფრო დომინანტურად თამაშობენ ფარქოშიდან და ესე აღმოჩნდა რომ ჩვენ ვართ მეორე. ფარქოშიდან. აი მანდაც რომ ჩემთვის რომ დაგერეკათ ახლა რომ მოეფიქრებინა იმას ან ზუროს ან რაღაცა წინა დღეს მივიდოდი და იქ ფარზე გიშერს დავკიდებდი. მე მგონი თვალი გვეცა, თვალი. კარგი. იცი რა მაინტერესებს? აი ესპანეთს რომ დაუბრუნდეთ რა. რამე დაგიშავეს შენ ესპანელი გეზიზღება ხო რაღაცა. რაღაც აი ვინ არ გე, ვიღაც არ გევასება ხო? სხვათაში ორის მე რომ თამაშობდი ესპანეთში, სამი წელი მაქვს ნათამაშები, ორ სხვადასხვა გუნდში და ნუ რეალურად თითქოს ისე წამოვედი იმ გუნდებიდან, რომ ანუ მაგზრომინეს ასე ვთქვათ იმ გუნდებმა, რომ ნუ არ ხარო საკმარისად ისეთი მოთამაშეო, რომ აჰა. კი არ გამომიშვეს, მაგრამ ვერი თამაშები. ხო, ვერი თამაშები. ხო და ეგრე გამოდგა რომ ვითამაშე. ვერი თამაშებო და აი ბიჭო რა მაგ ის აი სამწამიანში რომ შედიხარ ხოლმე აი რა დროს იღებ გადაწყვეტილებას რომ ჩატენო? აუ მე თვითონ ვიცოდე ეგ წარმოგიდგენია. ხანდახან ცუდ გადაწყვეტილებას ვიღებ, ხანდახან კარგს. რა ვიცი, მართლა პასუხი არა. არა, რამდენიც ჩატენე შენ ხა, შენგან ხო ნაკლებად მოელის შენი ამპლუის ასე ვთქვათ კალათბურთელისგან ჩატენვას, ხო? ხო და აი რა დროს მოგდის თავში ეს რომ აი შეხვედი და რაღაცა აი პასი აჩვენე იქ რაღაცა და ჟა. აა ნუ ერთი ის არის რომ მიწყობს ჩემი აღნაგობა და ფიზიკური მონაცემები იმისთვის რომ ანუ არ მჭირდება ბევრი ფიქრი რომ ვთქვათ ახვდე და ჩავტენო როგორც ანუ ჩემ პოზიციაზე სხვას დაჭირდებოდა. აა ნუ აი მაგალითად ესპანეთთან რო ჩავტენე მეორე თამაშზე ევრობასკეტზე იქ ხედავდი რომ დიდი დერეფანი იყო. აა სხვები რაც მაგ ჩატენილი უკვე ისეთი სიტუაცია რომ უნდა ახტე და თუ ხედავ რომ გაკ ის წამნახევარი რომ სხვანაირად ანუ არ დაამთავრო ორნამბიჩი და ჩატენო უცბად ფაერში იღებ იმ გადაწყვეტილებას რა. მაინც უნდა ახტე რა შეიძლება მაღლა და მარე მომხდარი რო ხარ ჩატენი თუ შეიძლება. რა მაგარი ახტარი ვარ მარე. ამას რო ფიქრობ რა რო ახტო რაღაც იქ ჩვენება გააკეთე და ჰო ახტარი ვარ ამის დავატირე რა. ეს მაინც ავხდიდა, ჰა? რო დახტე არ შეიძლება, ხო? ორ ტარება ქვია მაგას, თუ რა ქვია? ავხტარზე რო დახტე, მე სკამზე გახო. ხო, კი ბატონო. ისე კიდე რა მაინტერესებს, იცი, რომელი შენი აზრით, რომელი სუპერ გმირი გვჭირდებოდა პლეი-ოფში გასასვლელად? რა, ბევრი შეიძლება. კი, გას. რა, რომელი დაგვეხმარებოდა და რა ვიცი, აბა ყველა დაგვეხმარა. სპაიდერმენი დაგვეხმარებოდა მაგარია. კი, ესე სოფლიო ჩემპიონს რო უგებ როგორი შეგზნებაა? აა მე ხა არ მოვიტყვევი შეიძლება, ისე არც ვიცოდი რომ სოფლიო ჩემპიონები იყვნენ იმული. ესპანელები. ნუ არ მახსოვდა ყოველ შემთხვევაში. მაგითო ყوار გადაატენე რო არ იცოდია. ხო და რა, კაი შეგზნებაა არის, მაგრამ მაგაზე უკვე ნაკლებად ფიქრობ რა, ეხა ჩვენთვის ყველა გამარჯვება ერთნაირად. ხო თამაში ეგ ესპანეთი დგას თუ ის დგას რა ქვია, ლიტვა არა აქვს მშვენობა, რა თქმა უნდა. ამაში გეთახვები. ზუროს მარტო შენ ამშვიდებდი, როგორც მე. არც მე გამომდიოდა დიდი. ხო, ის რაღაცა შენი სპეციალური ჟესტი ვნახე, შესწავლილი ყავს ფსიქოლოგიური პორტრეტი გაქვს შექმნილი. ზუროს ის თუ მე ვიცი, ოდნავ ნერვიულობას რა იწებს რა ცოტა. ნუ დაამშვიდო და შოშმინო ხოლმე. აი წუთ შესვენებაზე დაუშვათ მონახაზი რო კეთდება რა კომბინაციის. და როდესაც აი არ სრულდება ეს მონახაზი. აი მე რა რეაქცია აქვს ხოლმე წვნელს? ნუ ვერ ვიტყვი მაგ სიტყვებს აქ, რაღაც ვერ ვიტყვი, ვერ გამომეორე. არა, საბედნიერო არა აქ. ბოში, ინგლისურად ამბობს ამას თუ ბერძნულად? ბერძნულად. ე კიდე აი არ გესმის არა. ბერძნულად. ეხა შენ მე მითხარი, ბარსა თუ რეალი? ფეხბურთზე გეკითხები, ფეხბურთზე. ბარსა. რეალი თუ რა? არა, გასო ბარსა, რა თქმა უნდა. ჩემი ცხოვრება. რა თქმა უნდა. სტრიტბოლს ერთ-ერთ ერთ-ერთზე ვის წინამდე გითამაშებდი?
Barsaში თუ? არა, ზოგადად, აი რომელ კალათბურთელს ეთამაშებოდი სტრიტბოლს. რა ვიცი, ვისაც მოუგებს ავარაუდოთ რა. მას მაგარს რო ეთამაშო რა აზრია. ქართველებიდან თუ ნებისმიერი? ნებისმიერი, ნებისმიერი. რავი, რავი, მე მაღალს ვეთამაშებოდი და გავერთობოდი და მოუგებდი. ესე იგი, ისე მაგარი თაობა ხართ რა. მშობლებმა გაგიშვეს ამერიკაში სასწავლებლად და თქვენ კიდე კალათბურთის თამაში დაიწყეთ. რა ხდება, მითხარ ის კოლეჯის კალათბურთი, აი რა ძალიან მაღალი დონეა, ხო? გარკვეულ ადგილებში კი, მე სადაც ვიყავი ძალიან მაღალი. ხო. არე ხა. ანუ ყველა სატომღაც აქვს ეს იმიჯი, რომ რახან ამერიკაში ხარ მაგარ ადგილას ხარ, ეგრე არა. არ არის, ხო. ამიტომაც ეხა ჩემ მეგობრებსაც ვისაც უნდა ვთქვა წასვლა ამერიკაში, შეეუბნები რომ დამელაპარაკონ რომ მივცე ის რჩევა, იმიტომ რომ ვიცი უკვე იმდენად ამ ორ წელიწადში ისე გავერკვია რომ ვიცი რომელი დივიზიონია, კაი რომელი კონფერენცია, კაი და მე სადაც ვიყავი, აი სანდრო სადაც იყო, ჩემ კონფერენციაში იყო, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი დონე არის. იმის იქით, ნუ აი მარტო სადაც დიუკი და ნორთ კეროლაინა თამაშობენ, ეგ არის. სულ ორი კონფერენცია იქნება და მაღალი დონე არის, რა თქმა უნდა, უბრალოდ ისე გზლად რო არ გავყვე, მე არ მომეწონა რა. არ მოგეწონა. კარგი, ეხა რა საპირებ? ანუ აი რა მომავალი რა გეგმებში რა გაქვს? ველოდები კონკრეტულ შემოთავაზებას, რომელიმე გუნდიდან, რომელიც შემოთავაზებს იმას, რომ ვითამაშო, რაც შეიძლება მეტი დრო მოედანზე გავატარო. ევროპაში თუ ამერიკაში? ევროპაში. ანუ ევროპიდან ელოდებს. Ну, ესე იგი, როგორც მინიმუმ ევროლიგაზე გიხილავთ. Ну, მომავალ წელს ვერა და მომავალში იმედია კი. მომავალში იმედია კი. კარგი, სოფლიოზე ვართ ახლა ჩვენ გასასვლელები. ხო? ანუ მოსაგები გვაქვს ისლანდიასთან. ისლანდიაში ისე მე ბიორკი და გუდიონსენი ვიცი ისლანდიელები მარტო. შენიც კიდე ვინ? არა, ერთი ორი მოთამაშე ყავთ ახლა. მარა, ნუ რა თქმა უნდა, მოსაგები არის, მარა. ყველა მოსაგები არის და აბარაგი. უცნაური არ არის ისლანდია რო კალათბურთს თამაშობს. ეგრეც არ არის ხათაშურის, აი ისლანდიაზე რო იფიქრებ რო დაბლები და ის არ ძალიან. არა, დაბლებზე არ ვფიქრობ. პირიქით ახლა ვიკინგები არიან, დიდები არიან, მარა კალათბურთი ჩემი პირველი თამაში ნაკრებთან რო ვითამაშე, მახსოვს წავაგე ისლანდიასთან. და ჩვენი ტრენერი სულ იმას გაიძახდა 20000 არიან სულა და მოგვიგესო. ვა კარგი, შენი კერპი ვინ არის კალათბურთში? რავი, ესეთი არ მყავს, მაგრამ მოთამაშეები რომელიც ძალიან მომწონდნენ, დუეინ უეიდი არის ჩემი ყველა დროის ყველაზე საუკეთესო მოთამაშე. თუ მთელი ჩემი ცხოვრება ბავშვობიდან და ანუ ერთადერთი გუნდი რომელსაც გულშემატკივრობდი იყო მაიამი ჰიტი, ანუ ეგ პერიოდი როცა კალათბურთს თამაშობდნენ და რაღაც შოუ იყო. და დერიკ როუზი მომწონს, იმიტომ რომ ის გავლელი ვთქვათ, რაც მე მაგ გავლელი ამ მუხთან დაკავშირები და კიდე უფრო მეტი აქვს და ისეთ ინსპირაციას მაძლევს, რომ შეუძლია დაბრუნდეს, რაც არ უნდა მოუვიდეს რა, ან ფეხზე წამოდგომა და ავარნელის შემდეგ და ეს ორი მოთამაშე ჩვენთვის არის გამორჩეული. ისე შეგიძლია მითხრა, აი მაგალითად ხუთი გამთამაშებელი ყველაზე მაგარი შენი აზრით ვინ არის დღეს? NBA-ში? სოფლიოში ზოგადად, არ ახარ შეზღუდული NBA-თი. Ну, NBA-ს არ ვიტყვი, იმიტომ რომ ჩემი აზრით, ну, Steph Curry რო ჯობია ევროლიგაში ყველა გამთამაშებელს, ეგ ხა მაგაზე. ამიტომ ევროლიგა ვთქვა? ამიტომ აი ევროლიგას ვიტყვი. ჩემთვის ნომერ პირველია ტეოდოსიჩი. თან, ანუ ჩემი აგენტის ის არის, რა ქვია, მოთამაშე. ნომერ პირველია უგდაოდ ჩემთვის, ანუ შეიძლება ვიღაცას უფრო მეტი მიღწევა ქონდეს ის, მაგრამ ჩემთვის ხო, ამიტომა შენი სუბიექტური არის ეს. ნომერ პირველი არის. მეორეზე ვიტყოდი, რომ მე ყოველ შემთხვევაში კალატესი მომწონს ძალიან. ანუ მოთამაშე სროლის გარეშე ახერხებს ისეთი რაღაცების კეთებას, რაც ძალიან რთული არის. ელ ჩაჩო მომწონდა ძალიან. ნუ ესპანელებიდან ახლა რიკი რუბიო ევროლიგაში კი არ არის, მაგრამ შროდერი არ მოგწონს? შროდერი NBA-ში არის, მაგრამ აი შროდერი მაგ ვიხის იქით წავედი. ის არის, ნუ აი ცოტა სხვანაირი სტილის მოთამაშე არის მაინც ძალიან რა. ბოსტი. და
Bosti, საერთოდ არ მომწონს. არც მე არ მომწონს. ბოსტის ტიპი. ოხ, მაგის. რა ჩვენთან მოუნდა ყველაფრის გაკეთება. 6 ქულა ქონდა საშუალოდ. 6 ქულა საგდებდა მთელი ტურნირის განმავლობაში 6 ქულა საგდებდა საშუალოდ. ჩვენთან ყარა და ყარა. კარგი, რატი? ეხა თამაში მინდა შემოგთავაზო ასეთი, ეხა იცი შეროცნობილი აპლიკაციაა ეს FaceApp-ი და მე გაჩვენებ ეხა ვარსკვლავებს. როგორი იქნებოდნენ ქალთა კალათბურთში რო ეთამაშათ რა? ხო და მე თუ გამოიცნობ რა? აა, უბრალოდ უნდა გამოიცნო, მე სხვა რაღაცა. არა, რეალურად ვინ არის რა? ეს ხალხი ვიცი ხო უეჭველი? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ნუ ეს ლუკა დონჩიჩი ეს. ეგრევე გამოიცნო. შემდეგი? კევინ დურანტი. ვა! შემდეგი? კაირი ირვინგი. იოკიჩი. შაკი. შაკი. აა. ენტონი დეივისი. ენტონი დეივისი, კი ბატონო. სტეფ კარი. სტეფ კარი. და კიდე ერთი. ნო. რატი და ბოლოს ესეთ შეკითხვა მაქვს შენთან, ანუ აი ვისთან ვის წინააღმდეგ თამაში დაგამახსოვდა რა? ან ვის წინააღმდეგ თამაში გაგისწორდა და აი გაიხსენებ ყოველთვის რომ მე ამას წინ ამის წინააღმდეგ მითამაშია. ერთ-ერთ კემპზე ვიყავი, საკალათბურთო კემპი იყო, რომელშიც 30 ევროპიდან 30 საუკეთესო ახალგაზრდა მოთამაშე იყო ჩასული. და ნუ მართლა ეხა იქ ვინც არიან ის ბიჭები, მაგალითად ჩემი ოთახელი იყო, ისრაელის ნაკრების მოთამაშე არის დენი აბდია ქვია, ხორცე მერვე თუ მეცხრე პიკი იყო დრაფტზე. და ეგეთი მოთამაშე მყავდა რამდენიმე, რომელთან ძალიან ახლოს ვიყავი, ან მაგალითად თუ გახსოვთ ჰოლანდიაში თამაშობდა, გამთამაშებელი იყო პირველი ნომერი, ახალგაზრდა ბიჭი იყო, ეგ ჩვენ გვერდზე ოთახში იყო. და უფრო აი მათ წინააღმდეგ თამაში არ დამავი, თამაში კი არ არის ის, რაც მამახსოვრდება, უფრო არის რომ ეს ურთიერთობები რომ აქ იმ ადამიანებთან, დღემდე მაქვს შენარჩუნებული. ძალიან კარგი ბიჭი არის ეს ჰოლანდიის მოთამაშე, თოკოსთან მოხდა ის, თოკო რო დავარდა, ის იყო ყველაზე ახლოს. და თამაშის მერე მორჩა თუ არა, ხო წააგეს, მაგრამ მაინც ისახსოვდა რომ ეს მოხდა და მოვარდა ჩემთან და მითხრა რომ გთხოვ დიდი ბოდიში მოუხადეო, გადაეციო რომ გამიზნულოთ, არ გამიკეთებიაო, რა თქმა უნდა არ გაუკეთებიათ ამ ვიდეოში შანს რომ სათამაშო ეპიზოდია. და იმის მერე კიდე აი ერთი კვირის მერეც მომწერა რომ იქნებ თოკოს უთხრაო რომ მეო დაუკავშირდები და ბოდიშს მოუხდიო ჩემი მხრიდან და ესეთი პატარ-პატარა წრიუმანები არის რაც სუ ვიძახი რომ კალაბურთი უფრო მეტია ვიდრე ბურთი და ფარი. და ესეთ პატარ-პატარა რაღაცებს ვაფასებ და სულ მომახსოვდება რა. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. მოკლედ, დიდი მადლობა რატი რომ გამონახეთ, რომ მოხვედი ჩვენთან სტუმრად, ძალიან სასურველი სტუმარი იყავი ჩვენი გადაცემისთვის და გვიხარია რომ მოხვედი. მოკლედ, იმედი ხარ ჩვენი, იმედი ხარ ჩვენი, ჩვენი კალათბურთის მომავალი გარკვეულწილად შენ გიკავშირდება, რა თქმა უნდა, სხვა მოთამაშეებთან ერთად და მე ყოველთვის ვამბობდი რომ არაფერი ხდება ასეთი რაღაცეები, შერმოსაც კი მივწერე რომ მეთქი შერმო არ ინერვიულო, მეთქი აგერ ფეხბურთში იტალია ოთხგზის მსოფლიო ჩემპიონია და მეორე მსოფლიო ჩემპიონატს მაზავს, ვერ გავიდა და ნუ ხდება, ხდება ეგეთი რაღაცეები, ასე რომ ამაში ვერანაირი ტრაგედიას ვერ ვხედავ წინ ახალი წარმატებებისკენ. ჩვენ თქვენი კომაგები ვართ და კომაგობა იმაში მდგომარეობს, რომ გუნდს როცა ჭირდება გვერდში დგომა და როცა დამარცხდება, მაშინ უნდა გაამხნევო. აბა, როცა იგებს, მაშინ ყველა მაგრები ვართ, ხო? ხო, მეთანხმებით. ასე რომ ჯიგრები ხართ, მე ვამაყობ თქვენით და ჩემი სტუმარი იყო რატი ანდრონიკაშვილი. მე თვითონ უნდა დავრეკო დავასწრო. ჩემ ცოლს ვურეკავ. ალო, თიკა. გეხოცები რა, იმ საკაბელოზე არხი რო გვაქვს, ჩოგბურთს რა ჩვენებენ სულ. გაათიშინე კაცო აღარ მინდა რა.
ხო, აღარ მინდა კაცო ფედერერმა ვანებებთავსო. სერენა უილიამსმაც მივდივარო და ეხა კარენა ხაჩანოვს და ასლანა კარაცევს უყურო კაცო. ხო. თან ფულიც შეგვენახება. ხო, კაი. მიიღე 10% cashback-ი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერ კარდი